მართლმადიდებელი სამყარო დღეს მაცხოვრის შობის ბრწყინვალე დღესასწაულს აღნიშნავს. ზუგდიდში საშობაო ალილო ზუგდიდისა და ცაიშის მიტროპოლიტ მეუფე გერასიმეს ლოცვა კურთხევით გაიმართა. ურმებით მსვლელობა 12 საათზე ქალაქის 4-ვე კუთხეში მდებარე ტაძრებიდან დაიწყო. მსვლელობის მონაწილეები ქალაქის ცენტრში ერთდროულად შეიკრიბნენ. ვილოცავთ ქრისტეს შობის ბრწყინვალე დღესასწაულს, მეთქმა დააგლოცოთ, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ და თქვათ ბეთლემში ორიასტანში მშობელ იესო ქრისტეს გაამთლიანოს, გაერთიანოს ტერიტორიული მთლიანობა აღადგინოს ჩვენი ქვეყნისა და სულმალე გვეზე იმოს აფხაზეთში და სამაზობლოში ქრისტეს შობის ბრწყინვალე დღესასწაული. იხარეთ ორსავე სოფელსა შინა. ყველას გილოცავთ ქრისტეს შობის ბრწყინვალე დღესასწაულს. მერთმა გაამთლიანოს, გაერთიანოს ჩვენი საქართველო. ყველას ოჯახში შობილიყოს მაცხოვარი ჩვენს გულებში. გაეთფოს სიყვარულით, იმედით, რწმენით. კიდევ ერთხელ გილოცავთ დამდეგ ახალწელს, შობას და ყველა დღესასწაულს. ხარკამეჩი ურმები ანგელოზის ფორმაში გამოწყობილი ბავშვები და მწყემსები, რომლებიც უფლისშობის მახარობლებს განასახიერებდნენ, მსვლელობის მონაწილეების სასულიერო პირებთან ერთად გზადაგზა ჩერდებოდნენ და საშობაო ნობაც აგროვებდნენ, რომელსაც მოგვიანებით ზუგდიდის მუნიციპალიტეტში მცხოვრების 300-მდე სოციალურად დაუცველი და ობოლი ბავშვი მიიღებს. გულოცავთ სრულიად საქართველოს და სრულიად საქრისტიანოს შობის ბრწყინვალე დღესასწაულს. უფალმა წყალობა და მადლი არ მოაკლოს ჩვენს ძელს, გააძლიაროს ჩვენი ერი. გულოცავთ ყველას ამ ბრწყინვალე დღესასწაულს და ღმერთმაკნას, რომ ეს წელი ყოფილიყოს ჩვენი გამთლიანების წელი. ღმერთმა სულ ჯანმრთელობა გახარება არ მოაკლოს მთელ საქართველოს და განსაკუთრებით გულოცავთ ზუგდიდელ ხალხს. გულოცავთ მთლიანად საქართველოს ყოფილიყოს გამთლიანებული, გაერთიანებული და უბოროტოდ ერთმანეთს მოვისიყვარულოთ. ყველან და სიყვარულში და სიხარულში გეცხოვროთ თქვენთან ერთად მრავალი წელი ჩვენს ერთს. მეალილოებმა ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სახელობის მშენებარე საკათედრო ტაძარში გადაინაცვლეს, სადაც მეუფემ წირვა ლოცვა აღავლინა. ქრისტეშობა ქრისტიანული რელიგიური დღესასწაულია, რომელსაც მართლმადიდებელი ეკლესია, მათ შორის ქართული და რუსული, იულიუსის კალენდრით 7 იანვარს აღნიშნავს.